და ახლა ჩვენ შეგვიძლია გადავინაცვლოთ სტუმრებთან ერთად, როგორც უკვე დავაანონსეთ, როგორ ვიზრუნოთ სამეზობლოზე, სითიქომთან ერთად იქნება დღეს ჩვენ ეთერში ძალიან საინტერესო თემით და სტუმრებიც ტრადიციულად ნათია ორახელაშვილი, სითიქომის აკაუნტ მენეჯერი და ასევე ფიქრია გიგანი, კორპორატიული გაყიდვების მენეჯერი შემოგვიერთდნენ და ძალიან საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და ნათია, მოდი თქვენგან დავიწყოთ შემოსავლის ნაწილზე, როგორც ვიცით, მეზობლების მიერ მათ შორის იგივე ყოველთვიურად გადახდილი თანხა ყველა სამეზობლოსთვის ინდივიდუალურად არის თქვენთან, ასე ვთქვათ, დადგენილი. აი ეს პროცესი როგორ ხდება, როგორ დგინდება, ვინ რამდენ უნდა გადაიხადოს? ყველა კორპუსისთვის ინდივიდუალურად დგება ტარიფი მათი საჭიროებიდან გამომდინარე. ყველა კორპუსი ბუნებრივია ერთმანეთისგან განსხვავებული არის და შესაბამისად, თუნდაც ბინების რაოდენობა ძალიან ბევრი მნიშვნელი არის ამ ნაწილში. ჩვენ ვისმენთ პირველ რიგში მათ საჭიროებებს სერვისების შესაბამისად, რა სურვილები აქვთ და ამის საფუძველზე ვუთვლით უკვე ფიქსირებულ გადასახადს. კი ბატონო, და აი ამ თანხის დადგენისას მოიაზრება თუ არა ის ერთგვარი დამატებითი თანხა, რასაც სამეზობლოები შემდგომში ყულობაში ინახავენ? ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყველა კორპუსისთვის, როგორც ვიცით, ძალიან დიდ ბოდიში, ბევრ სიახლეებს ანერგავენ ხოლმე კორპუსში ამ დაზოგილი თანხით. მაგალითზე რომ მოვიყვანოთ პირობითად და განვსაზღვროთ კორპუსის ხარჯები, მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ მათი სერვისები და ის თანხები, რაც უნდა გადაუხადონ იმ სერვის მომწოდებლებს, ხო? პირობითად რო ვთქვათ, რომ კორპუსს აქვს 200 ლარი ელექტროენერგიის ხარჯი, საშუალოდ 30 ლარს 300 ლარს უხდიან ლიფტიორის მომსახურებას, ასევე აქვთ 500 ლარიანი პირობითად დამლაგებელი და ყავთ ასევე თავმჯდომარე, ვისაც მისი ანაზღაურება ეკუთვნის, ბუნებრივია, ხო? ეს არის 1300 ლარი. სტანდარტულად 50 ბინაზე რომ გავყვეთ, 50 აქტიურ ბინაზე, გამოდის 26 ლარი. გადასახადი, თუმცა ჩვენ ვთავაზობთ, რომ 26 ლარის ნაცვლად გადაიხადონ პირობითად 30 ლარი და ის სხვაობა რაც იქნება, დაუგროვდებათ ნამატით, კი ბატონო, დანაზოგის სახით და მერე ამას გამოიყენებენ უკვე საჭიროების შესაბამისად. კი ბატონო, ანუ შეიძლება პირობითად ეს შეიძლება ეხა ერთ თვეში 3 ლარი თითქოს არ ჩანდეს, მაგრამ თუნდაც ერთი წლის მერე თან მაგალითად 50 სამეზობლო 50 ჯერ 3 რო 150 ლარი რო შევიდეს ერთი თვის განმავლობაში და მერე ეს 10-ზე 1000 2000 ლარამდე შეიძლება ხვიდე, 2000 ლარი რაღაცა გააკეთო. ან შეიძლება რაღაც დეზინფექცია მასიურად გააკეთო, ან რაღაც რამდენიმე ხე დარგო და ასე შემდეგ, მოკლედ ბევრი რაღაცა შეიძლება თან ეხა ეს მართლა 3 ლარი ისეთი წნეხი არ მგონია იყოს, რომ აი ეს გამოწვევა შექმნას, რომ მე დამატებით ამას არ გადავიხდი. აი ფიქრია სწორედ თქვენთან ამ თემის გაგრძელება მინდა. სამეზობლოების პირადი ასე ვთქვათ კორპორატიული მენეჯერი გახლავთ ფიქრია და თქვენი გამოცდილება მაინტერესებს ამ კუთხით, რამდენი ლარი შეიძლება დაემატოს თითოეულ მეზობელს იმისთვის, რომ ყულაბაში თანხა შეგროვდეს? აი რა გამოცდილებები გაქვთ ხოლმე ამასთან დაკავშირებით? ძირითადად, როდესაც, როგორც ნათია მოგახსენეთ, თავიდან რომ ტარიფები ითვლება, რა თქმა უნდა, ითვალისწინებენ იმას, რომ დამატებითი თანხები ჰქონდეთ კორპუსებს, მაგრამ შესაძლოა ის თანხა რაღაცაში გამოიყენონ და მერე აღარ დაუგროვდეთ საკმარისი. შესაბამისად, როდესაც დგება მომენტი, რომ საჭიროა მისამართზე ტარიფი გავზარდოთ, რა თქმა უნდა, ვურჩევთ, რომ პირობითად ერთი ან ორი ლარითაც კი რომ გაზარდონ თანხა, ეს რეალურად შემდეგში, რაღაც პერიოდის შემდეგ იმხელა სხვაობას გვაძლევს და იმდენად ბევრი თანხა უგროვდებათ ბალანსზე, რომ საკმარისი იქნება იმისთვის გამოიყენონ, რაც მათ სჭირდებათ. ასევე გვაქვს ხოლმე შემთხვევები, რომ თუ კონკრეტულად რაღაცა თანხის აგროვება სჭირდებათ რაიმე კონკრეტული მიზნისთვის, ვურჩევთ ხოლმე, რომ ერთიანად ააგროვონ ეს თანხა, ვეხმარებით იმაში, რომ ეს თანხა კონკრეტულად ერთი თვის პერიოდში გაიწეროს ყველა მობინადრეზე, აქტიურ მობინადრეზე თუ არააქტიურზე. ყოველ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ყველა მობინადრე ერთვება ხოლმე საკითხში და შესაბამისად, როცა ეს ერთიანად აგროვებენ, ესეც ძალიან დიდ თანხას უგროვებს სამეზობლოებს, ესე რომ ვთქვათ, და იყენებენ იმ მიზნისთვის, რისთვისაც განსაზღვრავენ ამ კონკრეტულ ერთჯერად გადასახადს. კი ბატონო, რეალურად ეს ყულაბის ნაწილი მათ შორის ერთგვარი შესაძლებლობების ფართო არეალიც არის გრძელვადიან პერიოდში, ხო, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პროექტის განხორციელების კუთხით შიდა ნაწილში. აი საინტერესოა თავად რამდენად აღიქვეს რომ ეს შესაძლებლობა და რამდენად აქტიურად იყენებენ ზოგადად სამეზობლოები ამ აღნიშნულ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას. საკმაოდ აქტიურად იყენებენ, რა თქმა უნდა, და მოგეხსენებათ, სითიქომი ეხმარება სამეზობლოებს იმაში, რომ ელექტრონულად მოხდეს ამ თანხების მობილიზება და პირობითად თავმჯდომარეს არ დასჭირდეს, რომ კარდაკარ იაროს და აგროვოს თანხები. ამიტომ ძირითადად, როცა ესეთი შემთხვევა აქვთ, რომ სჭირდებათ თანხა მოაბილიზონ რაიმე კონკრეტული მიზნისთვის, ჩვენ მოგვმართავენ თავმჯდომარეები დახმარებისთვის, ჩვენ ვეხმარებით იმაში, რომ ეს თანხები ერთ ყულობაში მობილიზდეს და ერთი საერთო. თანხიდან, საერთოდ დაგროვილი თანხიდან, სადაც მათი ყოველთვიური საწვავი რო გროვდება, ასევე ის დამატებითი თანხები, რასაც კონკრეტული მიზნისთვის აგროვებენ, ერთიანად მობილიზდეს და ისე მოხდეს შემდეგ მათი გადანაწილება საჭიროებებისთვის. კი ბატონო, არის თუ არა რაიმე, ასე ვთქვათ, სხვა გზაც, რომელიც შესაძლოა რომ სამეზობლო დამატებითი შემოსავლად, ასე ვთქვათ, აქციოს, აი ამ მიმართულებითაც რო ისაუბროთ. კი ბატონო. ესეთ შემთხვევაში, მაგალითად, სამეზობლოებს აქვთ შესაძლებლობა პირობითად მათი კორპუსის სახურავები გააქირონ ბილბორდებისთვის, ასევე ლიფტში გამოკრული რეკლამებისთვის მოითხოვონ ანაზღაურება კონკრეტული პიროვნებებისგან ან კომპანიებისგან. რა თქმა უნდა, ეს სამეზობლოს დამატებით შემოსავალს გაზრდის და გამოვა ისე, რომ კორპუსი მისივე შესაძლებლობებს ძალიან კარგად იყენებს. რა თქმა უნდა, ვურჩევთ სამეზობლოებს, რომ იმისთვის საკმაოდ ამის მიმართ საკმაოდ ღიად იყვნენ, მისცენ შესაძლებლობა სხვა კომპანიებს რეალურად ბიზნესს იწყებს მთელი სამეზობლო, ესეც შეიძლება იყოს. მისცენ საშუალება, რომ ორივე მხარე დარჩეს კმაყოფილი. რეკლამას გაუკეთებს კონკრეტული კომპანია მის პროდუქტს და კორპუსი მიიღებს ამით სარგებელს ფინანსურად. კი ბატონო. აი უცებ გამიველა ახლა გონებაში, რატომაც არ შეიძლება მაგალითად რომ ყულაბაში აგროვებ თანხას, ამ ყულაბში შეგროვებული თანხით იყიდო ერთი ლამაზი მონიტორი, რომელიც ლიფტში მონტაჟდება და გრძელვადიან პერიოდში სტაბილური შემოსავალი გექნება, ასე რომ თქვენც გაითვალისწინეთ, ვინც ახლა გვისმენთ და გვიყურებთ, რომ ესეთი და სხვა ბევრი ასე ვთქვათ, შემოსავლის წყაროც შეიძლება გაიჩინოთ და მეორე მხრივ თუ ამას ალღო აუღეს, ალბათ შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ შემდგომში კორპუსს შეიძლება იმდენი შემოსავალი ქონდეს, რომ მეზობლებს საერთოდ გადასახადის შეტანაც არ მოუწიროთ და ამან დაასუბსიდიროს აქედან წამოღებულმა თანხებმა ძირითადი საჭიროებები თავად კორპუსის. და ფიქრია, ამ ნაწილში ასევე მინდა გკითხოთ თქვენი გამოცდილებით და ბოლოსკენ რო წავიდეთ, ზოგადად ყულაბაში შენახულ თანხას ხოლმე, აი რაში იყენებენ, რა მიმართულებით სამეზობლოები, ძირითადი რა არის? კი ბატონო, ძირითად შემთხვევაში, მაგალითად გვქონია შემთხვევები და გამოცდილება პრაქტიკაში, რა თქმა უნდა, მის ამართებზე, რომ კონკრეტულად დაგროვილ თანხას იყენებენ ან კორპუსის რემონტისთვის, საზარბაზოს კეთილმოწყობისთვის. ასევე გვქონია შემთხვევა, რომ ის თანხები, რაც დაუგროვებიათ კონკრეტული თვეების განმავლობაში, მაგალითად ახალი წლის პერიოდში გვქონდა ძალიან კარგი ესე რომ ვთქვათ, ინიციატივები კორპუსებისგან, კორპუსისთვის ძალიან ბევრმა კორპუსმა შეიძინა ნაძვისხე, ასევე გააკეთეს სადარბაზოები, მოაწყვეს საახალწლო და ასე შემდეგ. ასევე, როგორც მოგახსენეთ, სარემონტო სამუშაოებისთვის და სხვა ყველა საჭიროებისთვის, რაც შეიძლება ჰქონდეს კორპუსს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და მოკლედ ეს დამატებითი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობაა დაგროვებული თანხით ბევრი კარგი რაღაცა შეუძლიათ კორპუსს გაუკეთონ, დეკორაციები ახსენეთ, მაგრამ მათ შორის შეღებავს და ასე შემდეგ, როგორც ჩანს, სამეზობლოები ამასაც ყულაბაში შეგროვებულ თანხას დიდ ყურადღებას უთმობენ უკვე, რაც ძალიან კარგია და იმედია ეს მიმართულებაც უფრო მეტად განვითარდება. ზოგადად დანაზოგი კარგია, როდესაც ინვესტირებად, ასე ვთქვათ, გარდაიქმნება ხოლმე და ამაშია დანაზოგის მთელი ხიბლი და არა მუთაქაში ჩვენს წინაპრებთან როგორც იყო, რომ მუთაქაში დებდნენ ხოლმე და შესაბამისად, აი ზუსტად ეს სამეზობლოები ამას აკეთებენ, რომ ამ დანაზოგს შემდეგში უკვე ინვესტირებას ახდენენ, თუნდაც კაპიტალური რემონტისთვის ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ წარმატებები აი ამ თქვენს მიმართულებასაც, თქვენ კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ნათია ორახელაშვილი, CityCom-ის account მენეჯერი და ფიქრია გიგანი კორპორატიული გაყიდვების მენეჯერი..